13 წელი პარლამენტში. მაშინ როცა მმართველი პარტია საზოგადოებას აშინებს, რომ სხვა პოლიტიკური ძალის არჩევის შემთხვევაში ქვეყანა უკან წარსულში დაბრუნდება, მის რიგებში უამრავი წარსულის სახეა. მათ შორის ყველაზე გამორჩეული მაინც მერაბ სამადაშვილია, რომელმაც ყველა რეკორდი მოხსნა. ნაციონალების მაჟორიტარობის კანდიდატი ნაძალადევის რაიონში რიგით მეოთხე დეპუტატობისთვის ემზადება. ადამიანი, რომელმაც წლების განმავლობაში მილიონების ქონება დააგროვა, საკანონმდებლო ტრიბუნაზე გამოსული მის კოლეგებსაც კი არ ახსოვთ. სამადაშვილს ხვისი ქონების წართმევაშიც ადანაშაულებენ, თუმცა დეპუტატის მანდატი და პარტია მას კანონისგან იცავს. ნათია თოიძე ამბობთ. რუსუდან ციკლაური 33 წლისაა. რამდენიმე წლის წინ დააქრვიდა და ახლა შვილის გაზრდის გარდა პოლიტიკითაც არის დაკავებული. თითქმის 4 წელი ნაციონალური მოძრაობის ნაძალადევის რაიონის კოორდინატორი იყო. მმართველი პარტია 2012 წლის ივლისში დატოვა. ბინძური დავალებები თვალისწინებს, უნდა გამოვავლინოთ პრობაციონერები, ვინ ყავს, ანუ პირობითი სასჯელი, ვინმე ხომ არ აქვს. ვინ არის ინდმეწარმე, ვის შეპესე აქვს, ვინ არის საჯარო სამსახურში, ვის აქვს სოციალური სტატუსი, სიღარიბის ზღვარს ქვემოთ. ანუ ამ ხალხის გამოვლენა, რომ შემდეგ მოხდეს ამ ხალხზე ზეწოლა, ანუ დეტალური გაშიფრვა ამ ადამიანების. ამათ ყველას არჩევნები რომ დამთავრდებაო, ყველას ფინანსური შევა ყველასთან და ყველა რაღაცა სახით მოეძებნება დაჯარიმდები. ამ მითითებებს რუსუდანსაც და ნაძალადევში ნაციონალების სხვა კოორდინატორებსაც კინო საქართველოში მერაბ სამადაშვილის საარჩევნო შტაბში აძლევდნენ. გასაიდუმლოებულ ვითარებაში იბარებდნენ და ესაუბრებოდნენ პრობაციონერებს, რომლებსაც პრობლემების მოგვარების სანაცვლოდ არჩევნებზე სამადაშვილისთვის ხმები უნდა მიეტანათ. ოპოზიციის მომხრეებს კი ბიულეტენებს უყალბებდნენ. 2008 წლის საპარლამენტო არჩევნებზე სამადაშვილის კონკურენტს ეკა ბესელიას ამ გზით მხოლოდ ერთ უბანზე 60 ხმა წაართვეს. ჩვენ გთხოვეს უბნის უფროსებს ავტორიტეტი ბიჭები მიგვეტანა, ვინ ყავდა ჩვენ უბანში, რომ მე მათ დალაპარაკებოდ. ან ოჯახი ესეთი თუ იყო, ზოგადად უფრო ეს ძველი ბიჭები, თუ აღარ არიან ძველი ბიჭები, მაგრამ როცა ჭირდებათ არის. ციხეში გაუშვებენ, ახლა სხვა რას უზავენ, თქვა თუ ამათ მხარეს არ იქნებიან, ახლა ის პრობაციონერი დღეს არის გარეთ და ხვალ ხმას თუ არ მისცემს, ან კონკრეტულად უბანზე არ მეეხმარება, ჩაოლებურად დაიჭერებდი არაფერი. ბიძინა ივანიშვილი აჭარაში მაჟორიტარობის კანდიდატებად სწორედ ასლან აბაშიძის გუნდს გთავაზობთ. მაშინ როცა პროსახელისუფლებო არხებით ნაციონალური მოძრაობა საზოგადოებას წარსულში დაბრუნების საფრთხით საათში რამდენჯერ მეაშინებს, ნაძალადევში საარჩევნო კამპანიას ნაციონალების მხარდაჭერით ისევ მერაბ სამადაშვილი აწარმოებს. ედუარდ შევარდნაძის მოქალაქეთა კავშირის და სააკაშვილის ნაციონალური მოძრაობის უცვლელი მაჟორიტარი დეპუტატი სამადაშვილი უკვე 13 წელია პარლამენტის წევრია და მეოთხე მოწვევის დეპუტატობისთვის ემზადება. შეგიძლიათ ხალხს კითხოთ, რატო უნდა დამიჭიროს ხარი? კარგი. თქვენ კითხეთ, აგერ უამრავი ხალხია, ხედავ ათასობით ადამიანი. გეზი გვაქვს სწორი, ევრო დასავლური. და სწორედ აი ამ გეზს უნდა გავყვეთ ჩვენ. რამდენი ადამიანიც ვიცი მე, ჩემს სიკვდილი მეზობლები, მისულან და უკმაყოფილო არავინ არ წამოსულა. ისეთი არ არის. მაინც ხარს უჭერ. გზები გაკეთდა. თუ რამე გაჭირვება, წყალი არის ამოხეთქილი, ეგრევე დარეკვაზე, დარეკვაზევე მოდიან აკეთებენ. წამლების ოპერაციები ძალიან ბევრი რამე კეთდება პირადად ნახალოვკაში. ნაძალადევის რაიონში ცენტრალური ქუჩების უკან როგორც აღმოჩნდა გასაკეთებელი კიდევ ბევრია. ჩვენ რამდენიმე ქუჩა გადავიღეთ, სადაც მოსახლეობა წლებია დახმარების მოლოდინშია. ხორნაბუჯის ქუჩა. დეპუტატი სამადაშვილია უკვე რამდენი წლები რაც მახსოვს ჩემი თეაქვარ სუეკაცია და აი ეს რა დააშავე საკარიც. გავაკეთებ თუ ფული არ არისო ჯერ რა ვიცი ზამნი. დავით გარეჯელის ქუჩა. მიემართეთ რამდენჯერმე. აქაც იყო მოსული უთხარით, რომ ქუჩებს არ გვეკეთებთ. ვერ გავაკეთებთ წელს. ალბათ სხვა იმართულებით არის თანხები გადასროლილი. იმერეთის ქუჩა მეორე შესახვევი. ესეც თბილისის ერთ-ერთი ქუჩაა. დაახლოებით 1 მეტრიანი ღრმულებიდან კანალიზაციის წყალი თითქმის 1 წელია ამოდის. იმის გარდა რომ იმერეთის ქუჩის მეორე შესახვევის მცხოვრებლებს ანტისანიტარიასთან, სუნთან და მღრღნელებთან გამკლავება უწევთ, პრობლემა სიცოცხლისთვის საშიშიც გახდა.
ავტომანქანით ქუჩის ბოლომდე მისვლა თითქმის შეუძლებელია. ნაძალადევის დეპუტატთან და თბილისის მერიასთან არაერთი თხოვნის მიუხედავად, იმერეთის მეორე შესახვევის პრობლემით ამ დრომდე არავინ დაინტერესებულა. სასტრაფო ელემენტარულად ვერ ამოვარო კაცი დაჭირეს დახმარება და უშველოს. ნამდვილად. აღარ იმაზე რომ ვიღაცა მოიპაროს და პატრული ამოვიდეს. ეს არის ბიტოებული. ფიზიკალაზე ადამიანის არის. ასეთი მდგომარეობა არსად აღარ არსებობს. ეს კომფორტი არ არის, ეს არის სიკვდილის სიცოცხლე. ეს არის კანალიზაცია. არ ჩავარდ. გვინდა პატრონი და გვინდა შველა. ეს არის ჩვენი მოთხოვნა. აი გენაცვალ. მიდეს აგეთ ხარ ვითხა მოდის აქედან. შემიძლია იქ სარდაფში ძილს გამოვყანი. გამოვდივარ კარებს ხურად მეშინი რომ ვითხარ შემოვიდეს სახში. ბავშვი ვერ გაგიშვე, მაინდა მე მსხვერპლი ხარ და მოხდეს ქუჩაშია რა. მე რომ და მოგვაქციო ყურადღება, რომელ საუკუნეში ვარ, რომელ დროში ვარ, კაცო. რაც სააკაშვილი დადგა, სულ იმას ვაძლევ ხმებს ამე, მაგრამ რა არის ჩვენთვის, აგეკითხები. ნაძალადევში მერაბ სამადაშვილის 13 წლიანი მოღვაწეობით უკმაყოფილოა ძირძველი ნახალოვკელი ნოდარ მგალობლიშვილიც. მსახიობს განსაკუთრებით არ მოსწონს, რომ ხელისუფლება ამდენი წელია თბილისის ამ უძველეს უბანს ერთი და იგივე ადამიანს თავაზობს. ვერანაირად ვერ შევაფასებ, მაგის შეფასება არ შეიძლება, იმიტომ რომ ეს არის შეუფასებელი ადამიანი საერთოდ. მე არ შემიძლია ამ ადამიანზე ვილაპარაკო გულციოდ. იმიტომ რომ როდესაც იძახის, რომ კიდე უნდა მას რომ იყოს ერთი 13 თუ 33 წელი, ეს არის აბსოლუტურად შეურაცხყოფა იმ ერის მისი წარმომადგენელი სამწუხაროდ ის არის. ნაძალადევის რაიონში ერთ-ერთი ყველაზე მძიმე სოციალური ფონია. მოსახლეობის დიდი ნაწილი ამბობს, რომ ვარდების რევოლუციის შემდეგ აქ ძირეულად არაფერი შეცვლილა. თუმცა მნიშვნელოვნად შეიცვალა მუდმივი დეპუტატის, მერაბ სამადაშვილის დაგროვილი კაპიტალი. ის დიდი ხანია ქართველ მილიონერთა სიაშია. სამადაშვილის ოფიციალურ დეკლარაციაში წერია, რომ მისი ოჯახი ფლობს 2 საცხოვრებელ სახლს თბილისში და 2 მიწისნაკვეთს წყნეთში. არაოფიციალურად კი სამადაშვილის საკუთრებაა თბილისის ზღვის სასაფლაოს ტერიტორია. კინო საქართველო. თემქაძე პურის ქარხანასთან მდებარე ყოფილი ავტოსადგომის ტერიტორია, სადაც ახლა სავაჭრო ცენტრის მშენებლობა მიმდინარეობს. ამი რაც არის ნახატზე იქნება აუცილებელი. სამადაშვილისა. მე მგონი არ ვიცი, ზუსტად ვერ მგონი. სამადაშვილის ბიზნესია ლილოს პლასმასის ქარხანა. სართიჭალაში მდებარე ნავთობგადამამუშავებელი საწარმო. რესტორანი თიშები. ტოტალიზატორების ქსელი. ლოტკინზე ყოფილი უნივერსამის შენობა. ახლანდელი შეპესე ქველი, სადაც სავაჭრო ცენტრის ერთ მხარეს სამადაშვილის საარჩევნო შტაბია განთავსებული. ამ შენობის გადაღებისას შტაბიდან სამადაშვილის ნათესავი, ასევე მერაბ სამადაშვილი გამოვიდა და ცდილობდა გადაღების საშუალება არ მოეცა. გამორთი რა ბიჭო და მიღატრი ესე დაიჭო. ხელი გაწია. გამორთი მე. ხელი არ შეახო კამერაზე გაიწია. როგორ მოახერხა პარლამენტის დეპუტატმა ამ ხელაქონების დაგროვება, მაშინ, როდესაც პარლამენტის წევრს სამეწარმეო საქმიანობა კანონით ეკრძალება, სამადაშვილი არ საუბრობს. სამადაშვილის ოპონენტები ამბობენ, რომ ნაძალადევის დეპუტატი საკუთარ ბიზნესებს ახლო ნათესავებზე აფორმებს. თავარი ბრალდება სამადაშვილის მისამართით ზესტაფონში სილიკომანგანუმის ბიზნესის წართმევას უკავშირდება. დაიწყო აშენება ბაზრის სამადაშვილს, იმიტომ რომ მაგათ აქვთ ბაზარი შეპესე, ბარაკა. თავის მოწილეებთან ერთად ის მოწილეები გადაყარეს ყველა ის მოწილეები და საქმე იმაშია, რომ იმისი ამოღებაც უნდათ. ის არის პრაქტიკულად ხელშეუხებელი ადგილი. აშენებენ სასწრაფოდ, რომ მოასწრონ ამის აშენება, ხალხი გადმოიყვანონ და შემდეგ ის ამოიღონ. აქ არის ათეულობით, რა თქმა უნდა, ათეულობით მილიონი დოლარის ღირებულების პრაქტიკულად სარეალიზაციოდ გამზადილი პროდუქცია. ამ ტერიტორიაზე, სადაც ახლა სამადაშვილი ახალ ბაზარს აშენებს, რამდენიმე წლის წინ სილიკომანგანუმის ქერქული ნარჩენების მთები იდგა. თამაზ დოღონაძე კომპანია საირხეში ბაზრის ადმინისტრატორად მუშაობდა და კარგად ახსოვს, როგორ წაართვეს საირხეს დამფუძნებელს ბიზნესი, რომლითაც 2001 წელს სამადაშვილი დაინტერესდა. სილიციუმზე და მანგანუმზეა დამოკიდებული ფოლადის სიმტკიცე. 1 ტონა ამ პროდუქციის ფასი მსოფლიო ბაზრებზე 800-დან 2000 დოლარამდე მერყეობს. და 82 მიასეთ ჰექტარზე დაიწყო მერაბ სამადაშვილმა მუშაობა. მართალია ოდნავ დასაწყისიდან ნაწილი გატანილი იყო, მაგრამ ძირითადად სამადაშვილებმა გაიტანეს. ახალ ბაზარს ოფიციალურად სამადაშვილის ძმის
ომარ სამადაშვილის კომპანია აშენებს. ბაზარში მათ უნდა გადმოიყვანონ მოვაჭრეები, რომლებიც ასევე ზესტაფონში, ეგრეთ წოდებული ბარაქას ბაზრობაზე ვაჭრობენ. მიზეზი მარტივია. ბარაქას მიწის ქვეშ სილიკონ-მანგანუმის ქერქული ნარჩენების დიდი მარაგია. ბიზნესი კი უკვე წართმეული. ბარაქას დამფუძნებელს თემურ კაპანაძეს ტერიტორიაც და ბიზნესით სამადაშვილებმა და როგორც თავად ამბობს კიდევ ერთმა ნაციონალურმა სახემ პალიკო კუბლაშვილმა წაართვეს. ბაზრობა ბარაქას ქვეშ სამადაშვილებს და მის პარტნიორებს კიდევ რამდენიმე ათეული მილიონი დოლარი ელოდებათ. მოვიდა ჩემთან ცეზარ მაღლაკელიძე ერთ დღეს და მითხრა, რომ მერაბ სამადაშვილი პარლამენტარი უნდა შემოიყვანა საწარმოში. კომპანია საირხე ბიზნესმენმა დავით ხუსკივაძემ 1992 წელს დააფუძნა. რამდენიმე წელში მისი ბიზნესით ზესტაფონში ყველასთვის ცნობილი ავტორიტეტი ცეზარ მაღლაკელიძე დაინტერესდა და მუქარის შედეგად ხუსკივაძეს 50%-იან წილში საკუთარი ძმა ავთანდილ მაღლაკელიძე ჩაასმევინა. მოგვიანებით ცეზარ მაღლაკელიძემ სილიკონ-მანგანუმის ბიზნესით თბილისელი მეგობარი მერაბ სამადაშვილი დააინტერესა და წილის დათმობა ძმასაც და დავით ხუსკივაძესაც მოსთხოვა. მე დამჩა 25%, რომელიც 25%-იდანაც არ დამტოვეს. დირექტორი ვიყავი და გენდირექტორად ცეზარ მაღლაკელიძე გახადეს. და ის დირექტორობს დღეს და მე ესე ვარ დევნილი ვარ ჩემი საწარმოდან თუ რა დღეს ეს დირექტორად ვიქნები, იმიტომ რომ პარტიონთა კრების სოქმე არ არსებობს ჩემი გათავისუფლების მოთხოვნით. მუხარაც იყო, ხელის გარტყმაც იყო და ყველაფერი იყო. კომპანია MC-ში, რომელსაც ბიზნესმენი დავით ხუსკივაძე ახსენებს, 100%-იანი წილი მერაბ სამადაშვილის საკუთრებაა. წილების წართმევის პროცესს ხუსკივაძის თქმით მერაბ სამადაშვილი ხელმძღვანელობდა. ხუსკივაძეს მოტყუებით დოკუმენტაციის გაყალბებითა და მუქარით ჯერ კომპანიაში 50% წაართვეს, შემდეგ კი კიდევ 25%. სამადაშვილმა, როდესაც ის იყო პარლამენტში ვიცე-სპიკერი, 4 ფირმადან ერთ-ერთ ფირმაზე, შეფასე დინექს 2002-ზე გამოიტანა ლიცენზია და მანამდე კი ეს ნარჩენები პარლამენტს გამოაცხადებინა ტექნოგენურ საბადოდ. და გამოაცხადებინა როგორც სახელმწიფო საკუთრება. და ასეთნაირად ჩაიგდო ხელში სასტაფონების ქონება. ცხონებულა მამაჩემმა მითხრა, რომ რა გინდა, უნდა მოხლა, ბოლოს-ბოლოსო, რაღაცა გააკეთეო, რაღაცნაირად მოუარი ამ საქმეს რა. იმიტომ მეც მაწუხებიანაო, აუტანელიო, ჩემი სახში გაჩერებაში მიდიხარ სადღაც რა, მე სახში ვარ. ხუთი. და ძალიან უნებურად მედი გამოსავალი აღარ მქონდა და ნოტარიუსი სასტაფონის ნოტარიუსში ხელი მომაწერინეს. ამის შემდეგ დაიწყო დავადარჩენილ 25%-ზე. იყო რამდენიმე მცდელობა დამფუძნებლებიდან ხუსკივაძეს საერთოდ ამოეშალათ. დაიწყო სასამართლო დავები. ხუსკივაძე გაყიდული 278.400 ტონა სილიკონ-მანგანუმის ქერქული ნარჩენებიდან მოგების წილს ითხოვდა, საიდანაც მას როგორც 25%-იანი წილის მფლობელს $3 მილიონ მეტი უნდა შეხვედროდა. თუმცა სამადაშვილმა და მაღლაკელიძემ საბუღალტრო წიგნში გაყიდული პროდუქციის რეალური რაოდენობა არ ასახეს და ბიუჯეტისთვის დამალული მილიონების გარდა თანხის გარეშე დატოვეს ხუსკივაძეც. არც ერთმა ინსტანციამ ხუსკივაძის საჩივარი არ დააკმაყოფილა. რაღაც რკინის ხელი არსებობს, რომელიც თუ მოსამართლეზე, თუ გამომძიებელზე, თუ პროკურორზე, რომელიც ეგავლენას ახდენს, იმიტომ რომ როდესაც მართალი ხარ, როდესაც გეკუთვნის და ბოლოს იწერება ისეთი დადგენილება და ისეთნაირად ტარდება შემოწმება, რომ თურმე აქ არაფერი არ ყოფილა გარკვეულ. თურმე ეს ყველაფერი კანონიერია და ასე უნდა ვიცხოვროთ, ასე უნდა ვიყოთ. დავით ხუსკივაძე სტრასბურგის ადამიანის უფლებათა სასამართლოში საქმის არსებითი განხილვის დაწყებას ელოდება, რომელმაც საქმე წარმოებაში უკვე მიიღო. ზესტაფონელი ცეზარ მაღლაკელიძე კი ჩვენთან საუბრისას ამბობს, რომ სამადაშვილი სილიკონ-მანგანუმის ბიზნესში საერთოდ არ ფიგურირებს. რაღაც ეს ბიზნესი გავაკეთეთ, ეს მავნენითიერება მოვაშორეთ ქალაქს. მე რა თქმა უნდა ამით წინა არჩევნებზეც რომელიღაც პარტიამ დაიწყეს სპეკულაცია, რა გიძმა პარლამენტში არის და ზოგი იმდენად გაუთვისნობელია, რომ არიციან, რომ პარლამენტარი როცა ხარ, ძმა არის, შვილი არის, რამე არ აქვს იმას ბიზნესი არ გწავლილი, მაგრამ არ უნდა მონაწილეობდეს. თუ ერთი პარტია გვინმეს, რომ მერაბ სამადაშვილი აქ რამეზე მონაწილეობს, პირველი მე ვაგებ მაგაზე, ესე იგი პასუხს. ცეზარ მაღლაკელიძის შესახებ ზესტაფონში საუბრობენ, რომ იგი თბილისში მხედრიონთან იყო დაკავშირებული და თავი აზარტული თამაშებით გახქონდა. მხედრიონთან კავშირის პერიოდში გაიცნო მერაბ სამადაშვილი, საიდანაც მათი მეგობრობა იწყება. მხედრიონთან კავშირს ცეზარ მაღლაკელიძე უარყოფს. ის ამბობს, რომ იცნობდა ჯაბა იოსელიანს, რომელმაც ერთხელ პრობლემისგან დაიცვა. სამადაშვილის მხედრიონთან კავშირს კატეგორიულად უარყოფს. ცეზარ მაღლაკელიძის ძმა ავთანდილ მაღლაკელიძე კი
მერაბ სამადაშვილის მხედრიანულ წარსულს ადასტურებს. მხედრიანი შეაშინეს მაშინ ეს მიქიაშვილად საკავშირის პურის ფილად იყო საკავშირის დააცლივია საწყვეტად და ეთეი რეჟიმში. იმაჯინია რომ სწორედ ქურდული სამყარო აბალანსებდა გარკვეულწილად დააბალანსებს ჩვენი ყოფიერების სხვადასხვა სფეროს და არა პოლიცია და პროკურატურა. ჩემის აზრით დანაშაული და დამნაშავეთა სამყარო ალბათ ყოველთვის იქნება, მაგრამ კანონიერი ქურდების გარეშე დამნაშავეობა ალბათ უმძაფრესსა და უსაზიზღრეს სახეს მიიღებს და იქნება სასტიკი და დაუნდობელი. დიახ, მე არ ვეთანხმები მავანთა და მავანთა ნათქვამს, იმის შესახებ რომ ქურდებს სამშობლო არ აქვთ. უფრო პირიქითაა, უფრო ხშირად ხელისუფლებაში მყოფ თანამდებობის პირებს არ ადარდებთ და არ აქვთ სამშობლო. ეს არის ციტატა 1998 წელს გამოცემული წიგნიდან ამბავის საოცარი სიყვარულისა. მისი ავტორია საქართველოს 3 მოწვევის დეპუტატის, ამჟამად ნაციონალი მერაბ სამადაშვილის მეგობარი და ზესტაფონელი ბიზნეს პარტნიორი ცეზარ მაღლაკელიძე, რომელიც დარწმუნებულია, რომ სამადაშვილი 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებს ისევ მოიგებს. მერაბი მოიგებს, მაგრამ მერაბი დახვრეტავს. ჩვენი ხალხი არ დაუშვებს უკან დაბრუნებას, ჩვენი ხალხი აღარ დაუშვებს იმ კორუფციას, რომელიც იყოს ჩვენაც უნდა ვიაროთ მხოლოდ წინ